ჩემი შვილი დააკავეს 2007 წლის მარტში. უკანონო დააკავეს ჩემი შვილი მუშაობდა მშენებლობაზე, დაღლილი მოდიოდა სახლში, მაშინვე იძინებდა. მაშინვე არა, მაგრამ რომ და მილიციამ რომ დააკავა, მე მითხრეს რომ თურმე ყაჩაღობა ჩაუდენია ღამის 3 საათზე. ეს ყაჩაღობა რომ მომხდარიყო დღის საათებში, შეიძლება მე ჩემ შვილში ეჭვი შემეწარა, შემეტან. მაგრამ ღამის 3 საათზე ჩემ შვილს ჩემ გვერდზე რომ ეძინა და იწვა, როგორ რადგა, როგორ წავიდა გორიდან სოფელ ხვიჩში სადღაც გადაკარგულში, მე ისევ ჩამოვიდა, მე ისევ დაიძინა, მე ისევ გაიხვიჭა და წავიდა სამუშაოს. ჩემ შვილთან ერთად დაჭერილი ვინც არის, ის პიროვნება პირველად სასამართლოზე შეხვდნენ ერთმანეთს. ორნი არიან დაჭერილები, ორივე ალარმარტლები და ამ მეორეს იარაღი ჩაუდეს, რომელი იარაღიც როგორც მე გავიგე ახლა ყველა საქმეში ფიგურირებს. ქალბატონო, თქვენ თუ ფიქრობთ, აი რა შეიძლებოდა რომ დასჭერებოდათ ის რომ თქვენი შვილი ესე გაეწირათ? იცით რა არის იმ პერიოდში, აი იმ პერიოდში ზუსტად, როცა ჩემი შვილი დააკავეს, მაშინ ყველას იჭერდნენ. იმიტომ რომ ჩვენი პრეზიდენტი გამოვიდა მაშინ რა ქვია პარლამენტში და ყიროდა ყველანი ციხეში, ყველანი ციხეში. ეხლა ესენი სადგნენ და სუ ყველა დაიჭირეს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გეგმა იყო შესასრულებელი? გეგმა იყო შესასრულებელი. იმ ღამით ჩემი შვილი რო დააკავეს, იმდენი პატიმრები ყავდათ, რომ გორში რო აღარეთეოდა ქარელში წაი. ჩემი მეზობლებიც კიდე სხვები დააკავეს, ქარელში წაიყვანეს, ადგილი რო აღარ. რამდენი წელი მიუსაჯეს? მიუსაჯეს 9 წელი და 9 თვე. ტუბერკულიოზი დააბადდა. მულტირეზიდენტური ფორმით, ფსიქიატრი მკურნალობს პერსონალური აშლილობით და კიდე რამდენი დააბადება ჩამოგვითვალოთ. არავი ჩემი შვილი და ჩემი პატრონი არ არის. ჩემი ახლობელი დააკავეს პოლიტიკური ნიშნით რა, ინფორმაციის გაცვლას აბრალები. როდის დააკავეს? 8 თებერვალს. და ბრალად რა წაუყენეს? ინფორმაციის გაცვლა რა, ჯაშუშული. ეს ცხინვალის მხარესთან? კი. და რამდენი წელი მიუსაჯეს? 9 წელი. და აი რა თქვენი ეს რაში დაშირდათ ეს დაებრალებინათ მისთვის? ვიცი, სანაკვეების მთავრობაში მუშაობდა და უბრალოდ კავშირი რო იმასაც დამტკიცებით, ვერაფერი ვერ დავამტკიცე. რაც ნივთიერება მოიღეს, უკვე ყველაფერი უკან დაუბრუნეს. მაგრამ მოსამართლემ უთხრა, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს, რა ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მაინც. პროგრამა შეიძლება ითქვას ინიციატივა მაჟორიტარი დეპუტატის ბატონი შესოვახტანგაშვილის, ეს არის დახმარება ფაქტიურად ჩვენი მოსახლეობისა, რომ აქვე შევკრიბოთ მასალები, მონაცემები უკანონო პატიმრების, უკანონო მჟავრდებულების, იმიტომ რომ მარტო პატიმრები არ არის, არის პრობაციონერებიც ასევე, რომელიც უკანონო იქნება მჟავრდებული. და არა მარტო ისინი, პოლიტ პატიმრები და ნუ გარდა ამისა ავანტყოფების, აი მაგალითად არის ძიმე ავანტყოფი, რომელიც შადენილიც აქვს, აღიარებულიც აქვს, მტკიცდება კიდეც და არც არაფერი პრობლემა არ არის ამ თვალსაზრისით, მაგრამ ძიმე ავანტყოფი არის და ჩვენ ვაყენებთ საკითხს ან გადავადებაზე სასჯელის, ან დავუშვათ დროზე ადრე განთავისუფლებაზე და ასე შემდეგ. ნუ ყავს ესეთი მონაცემი, 100-მდე შემოგვივიდა, შეიძლება მეტი, შეიძლება ნაკლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოდიან და მოდიან ხალხი ეს რიგში ეს. აი ამ ეტაპისთვის თუ არის გამოკვეთილი რამე სერიოზული გამოკვეთილი არის, რა არის გამოკვეთილი, ცით უამრავი შემოგვივიდა 260-ე, ანუ ნარკოტიკების ესე იგი ტარება და ასე შემდეგ 260 მკულტი გათვალისწინებ, ანუ ხოლმე ჩადებით და ფალსიფიცირებული მტკიცებულებით რო ხდებოდა, იარაღის ფალსიფიცირებული მტკიცებულებით წამოსული საქმეები და ასევე ქურდობის, ანუ მეწილად როგორი ქურდობის, იცით, მანქანის მიმართ. აი ესეც არის რაღაცა სცენარები იყო, ზოგადი სცენარები, რომელიც მეორდებოდა. ბატონო, და კიდევ ერთი, ეს ყველა ის ადამიანი, ვინც გამოიკვეთება, რომ უკანონოდ არის დაკავებული, თვითონ დამკვეთები და შემსრულებლები თუ დაიჯებიან ამის შემდგომ? ანუ ვისაც პოლიციელებს, გამომძიებელებს, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი ინტერესი არის პირველ რიგში დავეხმაროთ, რომ განთავისუფლდნენ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია. ერთი დღეც კი პატიმრობაში იყო, როცა არ ჩაგიდენია, იმიტომ რომ პატიმრობა თავისუფლად რთული მომენტი არის, მაგრამ როცა ჩაგიდენია, შინაგანად მაინც განწყობილი ხარ, რომ რაღაცნაირად მე აგებ პასუხს, იმიტომ რატო როცა არ გაიკეთებია და აგებ და წლების განმავლობაში, რა ეს არის ტანჯვა, წამება არის და ჯერ ეს უნდა გავანთავისუფლოთ, ამაზე ვართ ორიენტირებული, მაგრამ ეს თავისუფლად ხელახლა დაბრუნდება ძიებასა და ხელახლა დაბრუნდება სასამართლოში, გამოიკვეთება ბატონო ის მოწმემ, რა ქნა ჩვენა გვინდა თუ არ გვინდა, გამოიკვეთებიან ესენი და ისინი ახლა პასუხს აგებენ, თავის დამკვეთიან, შემსრულებლიან ყველაფრიანად.